Аспинзаши гастротуристული объектис месхори мини соплис моцоба игегмеба проектис саинвестицио ღირებულება 9.5 миллиони лария. Идеის автори компания Луцахарში ვარძიას დამფუძნებელი ზაზა ზედგინიძე месхори соплис моцобас Аспинзаши Луцахаршის გვერდით მტკვრის სანაპიროზე გეგმო, სადაც 8 месхорио და განთავსდება. Компания დღეისთვის ქვევრის ლუდის წარმოების გარდა Аспинзаში საოჯახო სასტუმრო მელუდის სახლს და ლუდის სპა ცენტრს მართავს, რომელიც მიმდინარე წლის სექტემბერში ამოქმედა. Проектის განხორციელების შემდეგ компания ათსამუშაო ადგილ შექმნის. Тбилиси მთაწმინდაზე უკლებას 5 ნომერში ახალი სასტუმრო ჰოტელ Magnolia Tbilisi გაიხსნა. Სასტუმრო 49 ნომერს 60 ადამიანზე გაფრულ საკონფერენციო დარბას, რესტორანსა და ბარს აერთიანებს. Როგორც ჰოტელ Magnolia Tbilisis გენერალურმა მენეჯერმა BMG-ს განაცხადა, სასტუმროში შეზღუდული სეზონის გამო ჯერჯერობით 9 ადამიანია დასაქმებული. Hotel Magnolia Tbilisi ара сезонзе 2 адгилиан номерში განთავსება საოზმით $45-$50 ღირს, სეზონის განმავლობაში კი მისი ღირებულება $55-$60-ია. Компания Beko 2022 წელს ქვეყნის მასშტაბით 4 ახალ ფილიალს გახსნის. Როგორც Beko-ს გენერალურმა დირექტორმა Mehmet Melekma BMG-დან განაცხადა, ახალი ფილიალები კახეთის რეგიონში და ქუთაისში გაიხსნება. ჯამში კომპანია გაფართოებაში 1.5 მილიონ ლარის ინვესტიციას განახორციელებს. შეიქმნება 15 ახალი სამუშაო ადგილი. Минимум 4 მაზე არის ამჟამად გეგმაში. Ალბათ ქუთაისში გაიხსნება, კიდე კახეთის მხარეზე გაიხსნება. Ესეთი გეგმა გვაქვს. 4 ან შეიძლება ცოტა მეტი მაღაზია კიდე გაიხსნას. Амის გარდა კიდე ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა დიდი კომპანიებთან. Магаттан ერთადაც შეიძლება იმათ მაღაზიებში გავხსნათ Beko-ს corner მაღაზიები. 1.5 მილიონ ლარამდე იქნება ეს 4 მაღაზიის გახსნის ღირებულება. 8 სახეობის მინიატურული ჩურჩხელისა და სხვადასხვა ხილის ჩირის მწარმოებელი კომპანია ჩაროზი ექსპორტზე იაპონიაში გავიდა. ამის შესახებ BMG-ს ჩაროზის დამფუძნებელმა ელენა ჯიშიაშვილმა განაცხადა. მისი თქმით, კომპანია აქამდე პროდუქტს უკრაინაში, რუსეთსა და საფრანგეთში ყიდდა. იაპონია კი ბრენდისთვის სრულიად ახალი ბაზარია. ჩაროზი წელიწადნახევრის წინ დაფუძნდა კომპანიას წარმოება იმერეთსა და რაჭაში აქვს. ფლობს ასევე ბრენდულ მაღაზიასაც. კომპანია მცირე საწარმო ტყიბულის რაიონში საქართველოს ბანკის მხარდაჭერით მოაწყო. პროექტში ჯამურა ინვესტიცია 70.000 ლარი შეადგინა, საიდანაც საჭირო ინვენტარისა და დანადგარების შესაძენად საქართველოს ბანკის მიერ 26.500 ლარის მოცულობის ინვესტიცია განხორციელდა. ჩაროზი ჯამში 7 ადამიანს ასაქმებს. ფეხსაცმლის ადგილობრივმა მწარმოებელმა კომპანია ლევანტომ წარმოების გაფართოებისთვის $200.000 ინვესტიცია განახორციელა. BMG-დან საუბრისას კომპანიის მენეჯერი ამბობს, რომ საქართველოს ბანკის მხარდაჭერით მიღებული ფინანსური რესურსით კომპანიამ ონლაინ გაყიდვების ვებგვერდი Levanto GIA მოქმედა და ქუთაისში ბრენდის ახალი მაღაზია და ნედლეული საბითუმო მაღაზია გახსნა. დღეისთვის Levanto 3 მაღაზიას მართავს, 2 ქუთაისში, ხოლო 1 თბილისში. ქუთაისში მოქმედი საწარმო Levanto კი თვიურად ადგილობრივი ბაზრისთვის 2000 წყვილამდე ქალისა და მამაკაცის სეზონური ფეხსაცმლის 50-მდე მოდელს აწარმოებს და 40-მდე სამუშაო ადგილს ქმნის. Ბოლაძეების ფერმა მექსიკური მჭადის ტორტილას წარმოების დაწყება და ლაგოდეხში რესტორნის გახსნა პანდემიის გამო გადადო. ამის შესახებ BMG-ს ბოლაძეების ფერმის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა განუცხადა. მისი თქმით, პროექტი 2022 წლის შემოდგომაზე განახლდება. ამასთან, როგორც ლაშა ლოლაძე აღნიშნავს, მომავალ წელს მზარდი მოთხოვნის გამო მინი კივის ენერგების წარმოების გაფართოებას გეგმავს. ლოლაძეების ფერმა სხვადასხვა ეგზოტიკური ხილისა და ბოსტნეულის წარმოებით არის დაკავებული, რომელთა რეალიზებასაც აგროჰაბსა და გუდვილის მაღაზიათა ქსელში ახდენს.